მოგესალმებით. ეს ის დროა, როდესაც ჩვენ ერთად სტუმრებს ველოდებით. სტუმრებს, რომელსაც მე განსაკუთრებით ყურადღებით ვარჩევ. სტუმრებს, რომლებიც მნიშვნელოვან და საინტერესო საქმეს აკეთებენ ჩვენ სივრცეში. თქვენ თუ ახლა გვიყურებთ Palitranews უყურებთ, თუ გვისმენთ რადიო Palitranews-ზე არის თქვენი ტალღა გაჩერებული FM 103 და 9-ზე. ჩვენი გადაცემის ნახვის და მოსმენის გარდა ამ საუბრის წაკითხვაც შეგეძლებათ სწორედ ამ კვირის ჟურნალ გზაში. ჟურნალი გზაც მოყვება ამ გზას, რომელსაც დღევანდელი ჩემი სტუმრის გზა ჰქვია. ძალიან კარგი სტუმარი მყავს დღეს. ვახტანგ კახიძეა დღეს ჩემი სტუმარი. მოგესალმები ვახტანგ. ძალიან დიდი მადლობა. მე ვიცი რომ ისეთ დროს მოიცალე ჩვენთვის, როდესაც ძალიან დაკავებული ხარ. მაგრამ არ შემიძლია ასე ქვია ჩვენს გადაცემას, ესე დავარქვით ჩემი გზა და ჩვენი მაყურებელიც, მსმენელიც ამას ელოდება. რა არის სტუმრების გზა, რომლებიც ამ დროს არიან ჩვენთან. იცი რა, მე მგონია, ასე ვფიქრობ, რომ როდესაც ისეთ ოჯახში გაიზრდები, სადაც მუსიკაა ყველგან და ჯანსუღ კახიძეა, მამა, და ვიცი მე ყველაფერი შენს გარშემო და მუსიკით არის სავსე. ალბათ თითქოს ბუნებრივად მუსიკა უნდა იყოს შენი ცხოვრების თავმზდები. რაღაც როგორ დავიჯე, უცებ რომ მითხრა რომ ექიმობაზე ოდესღაც ვოცნებობდიო, აუცილებლად ცოტა გაკვირვებული დავრჩები. გიოცნები არ ამე სხვა რამეზე? ერთი, მადლობთ მოწვევისთვის. მეოცერთი, ზუსტად მაგას ვაპირებდი, ექიმობას ვაპირებდი. მართლა? ეს არსად არ წამიკითხავს, უბრალოდ ჩემი ინტუიცია. დედაჩემის მამა იყო ძალიან კარგი პედიატრი, რომელიც ახალგაზრდა გარდაიცვალა და მეც რაღაცა მინდოდა ექიმობა. ამიტომ სკოლაში ძალიან კარგად ვსწავლობდი და მემზადებოდი ექიმობისთვის. ამიტომ შეიძლება ჯანსუღ კახიძე იყოს შენი მამა, მუსიკას სახლი სავსე იყოს მუსიკით, მაგრამ არ აპირებდა მუსიკოსობას. თუ სადღაც 13 წლამდე 7 წლეთშიც არ გივლია, არ მითხრა. ვსწავლობდი ნიჭერთ 10 წლეთში. 4 წელი. მე ისეთ წესი იყო, რომ მე-5 წელს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაშიც იქ უნდა გადასულიყო. კი, იყო ასეთი წესი, მე მგონი 5 წელია. და ალბათ ვიყავი ჩვეულებრივი ბავშვი. თუ ყველა ნიჭიერი იყო, ჩვეულებრივი ნიჭიერი ვიყავი. ძალიან ნიჭიერად არ ვითვლებოდი და ამიტომ მშობლებმა გადაწყვიტეს, რომ მაინც რომ ქონოდა ეს ზოგად საგანმანათლებლო კარგი ბაზა, რომ სკოლაში გამეგზავნებინა სწავლა. მე ვსწავლობდი ძალიან კარგ სკოლაში, 23 საშუალო სკოლაში ვსწავლობდი. ეხლა უზნაძე ქვია კამოს ქუჩას, სადაც თელი პლეადა იყო რაღაცა არაჩვეულებრივი მასწავლებლების. გაძლიერებული ფრანგული ენით. და ამ შემთხვევაში შეიძლებოდა რომ მუსიკის სწავლა გაგეგზავნებინა ჩვეულებრივ სკოლაში, მუსიკალურ სკოლაში. ამიტომ გადამიყვანეს მესამე მუსიკალურ სკოლაში, რომელიც იყო ჭავჭავაძის აღმართზე. ამიტომ მერვე კლასი რო დავამთავრე სკოლაში, დავამთავრე 7 წლები მუსიკალური. ამ დროს მოხდა გარდატეხა და მანამდე არანაირი ეს არ მქონია რა ქვია. რა სარქმე ამ გარდატეხას? აი როგორ მოხდა ეს, რა გარდატეხა? ძალიან ხშირად მინახავს ტელევიზიით გადაცემები, სადაც 5-6 წლის ბავშვები, ძალიან საყვარლები გამოდიან და ამბობენ, რომ მე უკვე კომპოზიტორი ვარ, მე ეს ნაწარმოები დავწერე 4 წლის ასაკში, ეს 7 წლის ასაკში, ეს 6 წლის ასაკში და ძალიან საყვარელი თემაა ეს. ზოგს ეს გამოუდის ამ ასაკში. რა ვიცი, ხო, ცოტა. არაჩვეულებრივი ბავშვებიდან მოცარტიც კმარა ამის მაგალითად და კიდევ ბევრი ვუნდერკინდი იყო მუსიკაში. ყველას თავისი გზაა განვითარების და სხვა ტემპი აქვს განვითარების. ისიც ფაქტია, რომ ძალიან ბევრი ვუნდერკინდი მე რაღაც პერიოდში ამთავრებს ვუნდერკინდობას და როდესაც ხდება თავისი თაობის შესაძლებელი ასაკით, ხდება ჩვეულებრივი ნიჭიერი რასაკვირველია, მაგრამ არა ამდენად გამორჩეული სხვების გამო. და ეთყობა ყველამ უნდა გაიაროს რაღაც გარკვეული სპირალის რაღაცა მონაკვეთი, რა გზით და რა ასაკში და როგორ მივა იმ მომენტამდე, როდესაც ხდება პროფესიის არჩევა. რაც ჩემის აზრით არის ერთ-ერთი უმთავრესი ცხოვრებაში. და ურთულესი ალბათ. ურთულესიც არის
უნდა გაგიმართლოს კიდევაც და სხვათა შორის შესწავლის უფლებაც გააქვს, იმიტომ რომ ეს ახლა როდესაც 17 წლის ასაკში ირჩევ პროფესიას გაქვს. კიდევ უფრო ადრე. იმიტომ რომ მაინც გააქვს რაღაცა ის მარაგი რომ 2 და 3 ინსტიტუტის დამთავრებას მოასწრებ კიდე. ნუ ჩემ ცხოვრებაში ეს მოხდა იმით რომ ჯაზმა გამიტაცა. აქედან მოხდა ჩემი რაღაცა ვექტორის შეცვლა მუსიკის მიმართ და იმპროვიზაციამ გამიტაცა. ეს ჯაზთან იმიტომ ვაკავშირებ, რომ მაგალითად, როდესაც მქონდა დავალება დამეკრა შოპენი, დამეკრა დაუსვა დებიუსი, ბეთჰოვენი, ძალიან მიჭირდა ჩვეულებრივად დაკვრა, რაც იმან დაწერა. სულ მქონდა იმის სურვილი, რომ გადამეკეთებინა ჩემებურად, იმპროვიზაცია გამეკეთებინა ამაზე. სხვათა შორის ეს არის ინტუიტიური გზა, იმიტომ რომ ჩვენ დროს ამას აღარ ასწავლიდნენ უკვე და არც ახლა არ ასწავლიან კონსერვატორიაში და დიდი ხანი არ ასწავლიან. მაგრამ აი ეს ისწავლება საერთოდ. არა. მაგრამ კლასიკოსების დროს ესეთი საგანი იყო იმპროვიზაცია. ასე არსებობდა ესეთი საგანი? როდესაც რამოდენიმე რამის სწავლა იყო აუცილებელი კომპოზიტორისთვის, ეს იყო იმპროვიზაცია, ანუ ვარიაციულობის. ხო, ვარიაცია, ხო. ეს იგივეა ფაქტიურად. რაღაც გარკვეულ თემაზე ვარიაციების შექმნა, ვარირება გარკვეული თემის სხვადასხვა სტილებში. ისწავლებოდა კონტრაპუნქტი, რასაც ჩვენ ახლა პოლიფონიას ვეძახით და მოგვიანებით უკვე ჰარმონია და ეს არის ტექნიკური საშუალებები კომპოზიტორის, რასაც შემდეგ იყენებს თავის შემოქმედებაში. ნუ შემდეგ საფეხურებია უკვე ორკესტრობა, ფორმა, მუსიკალური სტილები და ასე შემდეგ. ნუ ეს ახლა ძალიან ესეთი პროფესიული ლაპარაკია და ძალიან შორს აგვიყვანს ალბათ მაყურებელს ამით ჩვენ. ხო, ნუ მოკლედ ესე იგი ჯაზმა და ამ იმპროვიზაციის სურვილმა, ანუ ეს უკვე უნარია ხა იმპროვიზაცია რთული ამბავია. ეს გაჩნდა თავისთავად, ბევრს უსმენდი ჯაზს, უკვე რაღაცნაირად ნუ მეცადინეობა არ გიждდებოდი, ესე მოკლედ რო ვთქვათ. და იმაში გამოიხატებოდა დავიწყებდი მეცადინეობას, მე სული წამძლევდა რაღაც სხვაგან გადაუხვევდი და ნუ ეს ამ ფორმით ხდებოდა. ღლაბუცობის ფორმით. მე მაგდროს მამა ჩემი მუშაობდა პოლონეთში. 2 წელი მუშაობდა ქალაქ ლოძის დიდ თეატრში, რომელიც იმ დროს იყო საოცრად განვითარებული ტექნიკურად და თავისი შემოქმედებითი დონითაც. და რაღაცა თითქმის 1 წლის მერე მე და დედა რო ჩავედით, იქ იდგმებოდა ბროდვეის ესეთი მიუზიკლი, მიჩლის მიუზიკლი კაცი ლამანჩიდან თუ ადამიანი ლამანჩიდან როგორი თარგმნება ქართულად. შემდეგ ეს მიუზიკლი ძალიან ბევრ ქვეყანაში დაიდგა, მათ შორის თბილისშიც დაიდგა. სხვათა შორის ერთი ცნობილი კადრები არსებობს მაგისი, ოთარ მეღვინე-თუხუცესი არის დონ კიხოტი და გივი ვერიკაშვილი არის სანჩო პანსა. მუსიკალური სპექტაკლი. ხო, ნუ ეს დადებ ხო. არა, ჩვეულებრივი მუსიკით. და სახში ესეთი ბაბინებიანი მაგნიტოფონი მქონდა და დღე-დაღამე უსმენდი ამას, ერთი გაგიჯებული ვიყავი, როგორ იყო გაორკესტრებული. სულ 17 კაციანი ორკესტრია. საოცრად ღეროდნენ ეს ბროდვეის მომღერლები. მე ეს პროცესი რო ვნახე, ეს სცენაზე როგორ კეთდება. ძალიან ცნობილი რეჟისორი დგამდა, დისიდენტი, სიკავა იყო გვარად, რომელიც ახალი გამოსული იყო ციხიდან, პოლონეთში. და მოკლედ მიცეს საშუალება რომ დაედგა და ამან დადგა ისედაც ისე ხდება იქ ცოტა ფაბულა იგივეა ყველაფერი, მაგრამ ხდება ციხეში ეს ყველაფერი ციხეში გათამაშებული სიტუაცია არის. ამას დამატებულია ციხიდან ახალი გამოსული რეჟისორი სიკავა, რომელმაც კიდე რაღაც უფრო მეტი რეალისტური რაღაცები შეიტანა კიდე ამ დადგმაში. ეს იყო დადგმა ბომბი. რამდენი წლის ვატო უყურებს ამას? 13. აი მაგალითად დირიჟორი იყო სცენაზე. იქ ორმოში არ იყო არც ორკესტრი, გამოდიოდა რაღაც ძალიან ამაღლებულ 2-3 მეტრიან იმაზე, რაღაც
საგორავებელზე იყო ეს რაღაცა მოწყობილი პოდიუმი ორკესტრისთვის. დირიჟორი იყო ჩაცმული შარვალში, მაშინ განიერი შარვლები იყო. მოდაში რაღაც დიდ ბალთიანი ოქროსფერი კამარი ეკეთა და ესეთი რა ქვია, გადაჭრილი ტყავის ესეთი გრძელი მოსასხამი და მონაწილეობდა ამ სპექტაკლში. ხან დუმცინეას ესროდენ და ხან მას გაყვებოდა, მოკლედ მამაცემ თამაშობდა ამ სპექტაკლში. ნუ ძალიან დიდი შტაბეჭდილება. ეს ძალიან დიდი შტაბეჭდილება. როყვები, ჩემ მე რა შემთხვევით კი არ თქვი, რომ ტექნიკურად ეს სცენა მაშინ იყო ისე აღჭურვილი, რომ ითვლებოდა, რომ მეორე სცენარი მეტროპოლიტენის ოპერის შემდეგ. მაგალითად, მან ნანახი მაქვს აიდა, სადაც აიდას ფინალი არ დამავიწყდება არასდროს, რომ სამ განზომილებაში იყო ეს სულ ზედა სართულზე, სადღაც ცაში ეს ქურუმები, რაღაც ძირითად დონეზე ამნერისი და ქვესკნელში აიდა და რადამესი. ეს ყველაფერი გაკეთებული იყო სხვა დონეები და ამას ხედავთ ლოძის თეატრი. ლოძის თეატრი. ახალი აშენებული თეატრი იყო და ამიტომ ეყოთ იმის ჭკუა, რომ რაღაცას რო აკეთებენ, უნდა გააკეთონ კარგად და მე მგონი ისეთი ტექნიკური აღჭურვილობა იყო, რომ დღესაც ძალიან შეიძლება თქვა, რომ ამან ისეთი ძალიან შტაბეჭდილება მოახდინა, პრაქტიკულად შენი რაღაც გზა განსაზღვრა. ნუ ერთ-ერთი ყველაზე აი ესეთი ის იყო ძლიერი მუსიკალური შტაბეჭდილება ჩემთვის. ნუ ის რომ დამაინტერესა, რომ მთელი კლავირზე პირად ცოდნოდა და კლავირი როგორ უნდა ისწავლოს ზეპირად. ანუ ფორტეპიანოსა და ვოკალის პარტიები თუ ნოტების კითხვა არ იცი. უცებ აღმოჩნდა, რომ არც ისე კარგად ვკითხულობ ნოტებს. ამის სწავლაში ძალიან წინ წავედი. მე რო ჩამოვედი, 3 თვე რჩებოდა მუსიკალურ-კულტურის გამოჩნდებამდე. და ჩადებული რო გაქვს 4 საათი თუ მეცადინეობ, ესე იგი კარგად ვუკრა. ყოველ დღე 4 საათი მეცადინეობდი და ჩემი პედაგოგების გასაკვირად ძალიან კარგად დავამთავრე 7 წლები. ამასობაში მამაჩემი ჩამოვიდა შვებულებიდან და უკვე ნუ ამ 3 თვეში მოხდა რაღაცა ძალიან დიდი მეტამორფოზა. უკვე რაღაცა მოისმინა, რომ სახში რაღაცა უკრავ იმპროვიზაციას, იმაშვები უკვე სხვა თემებს, რაღაცებს, იქ ჩანაწერების შეგროვება დავიწყე და ამასობაში მომიწია იმ პერიოდმა, რა უნდა დამენებებინა მუსიკისთვის თავი, არ უნდა გამეგრძელებინა. გზა გასაყარია. ხო და ესე გადაწყდა, რომ იქნებ ჩააბარო მუსიკალურ სასწავლებელში. მაშინ იყო მუსიკალურ სასწავლებელი. ან ტექნიკუმები ერქვა, თუ რაღაცა. ტექნიკუმ მუსიკალურ სასწავლებელი ქართულად. ეს კონსერვატორიაში რომ მომხდარიყავი, ან აწლედი უნდა დაგემთავრებინა და ან მუსიკალური სასწავლებელი. მახსოვს კარგად. 3 სასწავლებელი ნამდვილად იყო. კი, და ეს ძალიან ცნობილია. და მე ვთვლი, რომ ესეც რაღაც ბედის მომენტია, რომ მე რო ვაბარებდი, იმ წელს ჩაატარეს ექსპერიმენტი. რომ დახურეს საფორტეპიანოზე განყოფილებაზე მიღება. იმიტომ რომ საქართველოში მრავლდებოდა პიანისტები. და სხვა სპეციალობებზე არ იყო ისეთი მოთხოვნილება. და რაზე მოგიწია ჩა? და მე ჩავაბარე საკონტო სადირიჟოროზე. აი მშობლების განმავლობაში რაც მომეთხოვებოდა გამოცდებისთვის, უცებ მომამზადა მამამ და ჩავაბარე. ნუ ეს საგნები მაინც უნდა ჩამევარებინა, სოლფეჯიო, რაღაც გარკვეული დონის ჰარმონია, მუსიკის ისტორია და უბრალოდ სპეციალობაზე იყო ლაპარაკი. იმის მაგივრად რომ რაღაც პიანისტივით დამეკრა, დაკვრას ნაკლები მოთხოვნა ჰქონდათ და უფრო იყო რაღაც აქცენტი იმაზე, რომ გუნდთან თუ შეგიძლია ურთიერთობა. თან ესეც რაღაც ძალიან მცირედი მოთხოვნა იყო, იმიტომ რომ საიდან უნდა იწოდოს ეხლა 13-14 წლის ბიჭმა გუნდთან მუშაობა. და აი მე უკვე დაიწყო ძალიან ისეთ სერიოზული დაინტერესება. იმიტომ რომ ჯერ თვითონ ამ საგუნდო მუსიკამ დამაინტერესა. მანდ მოხდა ალბათ ის, მაგან რაღაც ესეთი ბუმერანგივით დაბრუნდა ის, რომ მაგალითად 4-5 წლის ასაკში რაღაც ჩანაწერები მაქვს, რომ ამაჩემი მასწავლიდა ხალხურ სიმღერებს. ნუ მე რასაკვირველია ეს და მივიწყებული მქონდა, მაგრამ მაგ ჩანაწერები რომ ესაც ერთად ვღერით რაღაც მარტივ სიმღერას. მაგრამ მე ეს გაქრა ეს მომენტი და აი ეთყობა აი ჩადებულმა ნაღმმა მე იმუშავა. რომ ძალიან დამაინტერესა ფოლკლორმა და დღემდე ფანი ვარ ფოლკლორის, სოფლიო ფოლკლორის.
საკმაოდ კარგი კოლექცია მაქვს და სულ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაც ახალი თუ გამოჩნდა რომ მქონდეს. და თვითონ აი ამ საგუნდო მუსიკის სიღრმემ, იმიტომ რომ ესე ამასაც უფრო გვიამგებულობ მე რომ საწყისი ეს არის მაინც ადამიანის სიმღერა. იგივე სასულე ინსტრუმენტები რო გაჩნდა, ну, სიმებიანები რო გაჩნდა, რომ მაინც ეს კავშირში არის სიმღერასთან და აი ადამიანში სასიმღერო უნარი, რომელიც სასულე ინსტრუმენტმა ისევე როგორც ხმამ რაღაც მომენტში სულ თქვა უნდა აიღოს რომ გააგრძელოს და სიმებიანმა ინსტრუმენტმაც რაღაც მომენტში დამკვრელმა ხემის მიმართულება უნდა გამოცვალოს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რომ სულ ესეთი ინსტრუმენტი მარტო ფორტეპიანო და ორგანი რო შეგვიძლია რაღაც არის. მოკლედ ეს ბევრი შემდგომი ესეთი ისინია, რა ქვია, დაკვირვებები. მაგრამ აქ უკვე ისეთი გადაცემა მოხდა ამ მუსიკით, რომ 4 წელი უნდა მესწავლა იქ. ამ დროს სკოლაში მე-9 კლასში ვიყავი უკვე. მაშინ ჩვენ დროს იყო 10 წლიანი სწავლა და არა ისე რომ ბავშვები რო იტანჯებიან ეხლა და 12 წელი რო სწავლობენ. ამიტომ 2 წელიწადში დავამთავრე მუსიკალური სასწავლებელი. ასე რომ სკოლის 10 კლასი რო დავამთავრე, უკვე დამთავრებული ჰქონდა მუსიკალური სასწავლებელი. 59 ის ჰქონდა გამოცდა სკოლიან, ჩათვლიან იმიანად. მოდი ახლა როგორც შენ თქვი, ყველაფერს ამოსუნ თქვა უნდა, ყველა ინსტრუმენტს და სიმღერასაც. ჩვენი ამოსუნ თქვა და აუცილებლობა რეკლამაა. ახლა სულ რამდენიმე წუთით გავალთ რეკლამაზე. აი ეს საინტერესო მთხრობელი და დიდი მუსიკოსია დღეს ჩემი სტუმარი. ვახტანგ კახიძეა ჩვენთან სტუმრად და გავყვეთ მის გზას. არცად წახვიდეთ, ძალიან მალე დავბრუნდებით. აი ესე ვაგრძელებთ, ჩემი დღევანდელი სტუმარი ვახტანგ კახიძეა და მის გზას მივუყვებით. მოკლედ სკოლა დავამთავრეთ. ძალიან საინტერესოც შემოვიდა თურმე მუსიკა და ძალიან კარგად ყვება, ძალიან კარგი მთხრობელი ხართ ვახტანგ. ეხლა დაამთავრეთ სკოლა, დაამთავრეთ მუსიკალურ სასწავლებელი და დაიწყო უკვე უმაღლესი მუსიკალური განათლება. თუ შეიძლება მაინც დავბრუნდები უკან, იმიტომ რომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა ჩემი მუსიკალურ სასწავლებელში სწავლის დროს. მე კი ვსწავლობდი საგუნდო სადირიჟოროზე, მაგრამ ისე განვითარდა ჩემში იმპროვიზაციის სურვილი და ეტყობა მონაცემები, რომ დავიწყე მუსიკის წერა. ხო. და ამიტომ აქ საგონებელში ჩავარდა ყველა. პირველ რიგში მამაჩემი, იმიტომ რომ თვითონ გასაგებია რომ ახლა ძალიან გამოცდილი და მრავალმხრივი მუსიკოსი იყო, თვითონაც წერდა, მაგრამ მისი საკომპოზიციო შემოქმედება შემოიფარგლებოდა მხოლოდ სიმღერებით და რაღაც თეატრი, კინო, ესეთი მუსიკით. არც დრო ქონდა, არც სურვილი რომ სხვა რამე ეკეთებინა და როდესაც ეკითხებოდნენ რომ რატო არ ხარო კომპოზიტორთა კავშირის წევრი, ის ამბობდა რომ იმიტომ რომ კომპოზიტორი არის ვაგნერი და მე ვარ უბრალოდ რაღაც სიმღერებს წერდა ასე შემდეგ. დადგა პედაგოგის საკითხი, იმიტომ რომ მუსიკალურ სასწავლებლებში კომპოზიცია არ ისწავლებოდა. ესეც საგანი არ იყო. მე მგონი 10 წლებში მაშინაც იყო, მაგრამ 10 წლებში არ ვსწავლობდი. და აი აქ მივთვლი რომ პირველი და ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი იყო, როდესაც მამამ მიმიყვანა თავის უახლოეს მეგობართან, უდიდეს მუსიკოსთან, ნოდარ გაბუნიასთან. აჰა. ნოდარ გაბუნიას გარდა იმისა, რომ ბრწყინვალე პიანისტი იყო, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ერუდირებული ადამიანი, ვისაც ძალიან საინტერესო ადამიანი, მე კარგ ვიცნობ ბაზარზე. Golden Weiser-ის კლასი ქონდა მოსკოვის კონსერვატორიაში დამთავრებული და შემდეგ ქონდა მეორეჯერ დამთავრებული მოსკოვის კონსერვატორია როგორც კომპოზიტორს. ხაჩატურიანის მოწაფე იყო. და არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, რომელიც ერთნაირად მოღვაწეობდა ორივე, ესე ვთქვათ, განხრით, კომპოზიციის და პიანიზმის. ნოდარი ძალიან დაიბნა, იმიტომ რომ არასდროს არ ყოლია მოწაფე კომპოზიციაში, ძალიან ბევრი მოწაფეები ყავდა უკვე. როგორც პროფესორს, პიანისტს და თქვა რომ ვწდიო. ნუ რასაკვირველია ეს გაკვეთილება არასდროს არ დამავიწყდება, იმიტომ რომ თვითონაც ეძებდა აი მეთოდს სწავლების. ძალიან ძნელია კომპოზიციის სწავლება. მაგალითად მე არ ვიცი როგორ დავასწავლო. და ხან როგორც პიანისტს მავალებდა რაღაცას, ხან რაღაცა როგორც კომპოზიტორი, თან ეს ესეთი მწიგნობარი კაცი იყო, რომ ალბათ თვითონ უფრო მეცემზადებოდა ჩემთან შეხვედრის წინ ვიდრე მე, იმიტომ რომ
რაღაცა ალბათ იქექებოდა იმაში რა ტექნოლოგიები არსებობს რომ ასწავლო და ნუ ეს გაკვეთილები იყო დაუვიწყარი. რაღაცას მაგალითად წასაკითხად ძალიან ზუსტი მიმართულებით ეს უნდა წაიკითხო და ამ დროს ამას რო უკრა მაგალითად დოქტორ ფაუსტუსი და ამავე დროს მომცა სასწავლოდ ბეთჰოვენის 31-ე სონატა. ვითომ საერთოდ არ არის კავშირში ერთმანეთთან, მაგრამ უმჭიდროესი კავშირი არის აი ნაწარმოებებს შორის. და აი ესეთი რაღაცა მეთოდი იყო. რის შედეგადაც სულ რაღაცა წელიწადზე ცოტა მეტი ხანი გრძელდებოდა ეს წელიწად ნახევარი დაუშვათ. და როდესაც დავამთავრე მე უკვე მუსიკალური სასწავლებელი უკვე გადაწყვეტილი იყო რომ მე ვაბარებ კონსერვატორიაში საკომპოზიციოზე და არა საგუნდო სადირიჟოროზე ან საფორტეპიანოზე. ჩავაბარე ანდრია ვალანჩევაძის კლასში. და უკვე დავიწყე 16 წლის ვიყავი რომ ჩავაბარე, პირველ კურსზე ვიყავი და ყველა ჩემზე უფროსი იყო, იმიტომ მაშინ 10 წელს ამთავრებდნენ და სასწავლებლად 18 წლის ასაკში, მაგრამ მე ვინაიდან ექსტერნად დავამთავრე ჩავაბარე 16 წლის ასაკში, დავიწყე სწავლა. სწავლობდი კარგად, მაშინ 10-იანები არ იყო, ავდა სულ 5-ები, გარდა თუ არ ვწდები პოლიტიკური საგნებისა იქ პოლიტეკონომია და რაღაც ეგეთი ისე. ხო, რაღაც გამოგონილი. ნუ არ მესმოდა ამბები. ნუ, მაგრამ ყველას გავლილი გვაქვს, ვინც ამ დროს სწავლობდი. მაგრამ ნუ ანდრია ვალანჩევაძე, აი ნოდარივით შემიძლია ვთქვა, რომ იყო რაღაც უდიდესი მუსიკოსი. საოცარი ერუდიტი, საოცარი პროფესიონალი, რომელმაც სხვათა შორის ნოდარისგან განსხვავებით უკვე ბევრი კომპოზიტორი გამოზარდა. ნოდარს ჩემს მერეც აღარ ყოლია უკვე კომპოზიციაში სტუდენტი. ნუ მაგის მოწაფეები იყვნენ რეზო ლაღიძე, ბიზინა კვერნაძე, მე ანდრია ვალანჩევაძე მოხდულობაში და უკვე პროფესორი იყო კაცი ამაში. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტუდენტის და პედაგოგის რაღაცა საერთო სტრატეგიას. იმიტომ რომ მიყვები თუ არა შენს პედაგოგს ამ აი სტრატეგიას თუ ის რა სტრატეგია მიყვები შენ პედაგოგს ბრმად, რაც ალბათ რაღაც ნაწილობრივ აუცილებელია. თუ საერთოდ არ მიყვები და სულ ჯინაზე რაღაცა სხვა მხარეს მიდიხარ. ნუ ესე პედაგოგს ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ თუ მისი იურისდიქცია ავრცელდება სტუდენტზე ძნელი იქნება. ჩვენ არანაირი კონფლიქტი არ ქონია, უბრალოდ მაგალითად მე სხვა რაღაცების დაწერა მინდოდა. რაღაცას გძნობდი სხვა რაღაცას. ნუ ბატონი ანდრია მაინც მიყვებოდა იმ პროგრამას და არსებობს პროგრამა როგორც კომპოზიტორი, ჯერეს უნდა დაწერო, მერე ის უნდა დაწერო. ამაში ხდება რაღაც ევოლუცია, ფორმის ემატება რაღაცა ზომები, მერე რაღაცა ორკესტრი შემოდის, ნელა კვარტეტი და ასე შემდეგ. მოკლედ რაღაცა დისკომფორტი იყო. არანაირი კონფლიქტი არ ყოფილა, უზარმაზარი პატივისცემა და სიყვარული ურთიერთობა. აი ამ მომენტში გამოჩნდა თბილისში შნიტკე, ალფრედ შნიტკე, რომელიც მამაჩემს უახლოესი მეგობარი იყო და მამაჩემმა გაუკეთა საავტორო კონცერტი, პირველი საავტორო კონცერტი, ისევე როგორც არვო პეარც. ეს იყო ისინი ითვლებოდნენ დისიდენტ კომპოზიტორებად და საბჭოთა კავშირის დროს მათ მუსიკას თითქმის აკრძალული იყო და არავინ არ უკრავდა. და მე ალფრედს თხოვა რომ რა მქონდა მაშინ დაწერილი სულ 2-3 კაკალი ნაწარმოები, უბრალოდ მოესმინა, იმიტომ რომ თვითონ გზნობდა რომ რაღაცა შეიძლება შეეშალოს იმის გამო სუბიექტურობის ხილობდა. ხო. ალფრედმა მოესმინა ჩემი ნაწარმოებები. სხვათა შორის ის რაც ანდრიასთან მქონდა დაწერილი, ნუ ის ძალიან მეამიტურად მოეჩვენა და არც შეაფასა. ის რაც ანდრიას გარეშე დავწერე, ეს იყო 7 წუთიანი გუნდი, ცოტა ესეთი წარმართული. ის მოეწონა. და მოკლედ უთხრა მამას ესეთი რაღაცა რომ იცი რა ჯობია რომ მოსკოვში წაიყვანო სასწავლებლად. მოდი ხო პატარა ამოსუნ თქვა და მე მაინც მინდა ძალიან საინტერესო დეტალურად უბრალოდ იცი გადაცემა ხო თითქოს 40 წუთიანია და არ გვეყოფა და ეს დამენანება. მოდი ამოვიღოთ აქედან ამ გზიდან მნიშვნელოვან მართლა გავჩერდით მნიშვნელოვან მე ძალიან დამაინტერესა თუ გინდ ნოდარ გაბუნიას აი ესეთ მე ვიცნობდი მას პირადადაც და ძალიან საინტერესო კაცი იყო მაგრამ ხედავ როგორი მოდი მოვისმინოთ ახლა
ვატო კახიძის რაიმე ნაწარმოები სულ 3-4 წუთი და გავაგრძელოთ საუბარი. ვახტანგ, მოკლედ მიდის ეს გზა, წახვედი მოსკოვში, დაამთავრე მოსკოვის კონსერვატორია. და აი უკვე მოდი რაღაცნაირად ამოვიღოთ ამ გზიდან ყველაზე მნიშვნელოვანი და საკვანძო მომენტები, იმიტომ რომ მე ძალიან მინდა მომიყვე იმას, რასაც და რაღაც დრო დაგვჭეს, აი მაისში, რაღაცა ძალიან საინტერესო მუსიკალურ საჩუქარს გვიმზადე. ნუ მაშინ მე ვიტყვი საეტაპო რა იყო. პირველ რიგში პედაგოგები, იმიტომ რომ პედაგოგების ერჩევაც მოხდა შნიტკეს რეკომენდაციით. ჩემი სპეციალობის პედაგოგი იყო არაჩვეულებრივი რუსი კომპოზიტორი ნიკოლაი სიძელნიკოვი. აი ესეც ერთ-ერთი ის ერუდიტი ადამიანი, ვისაც მე ვამბობ, რომ ვისთანაც ჰქონდა შეხება. ორკესტრობას, ინსტრუმენტობას მასწავლიდა ედისონ დენისონი, ძალიან ცნობილი კომპოზიტორი. ესე იგი, მასწავლებლები და აი ეს ტუტორები ძალიან ბევრ რამეს შვებიან, რა საკვირველია. იური ხოლოპოვი, რომელიც იყო, არქივარიუსი საერთოდ თეორიული საგნების. აი მე გამიმართლა და ჩემი კურსი თავიდან ბოლომდე იმან მიიყვანა. ამიტომ იქ უბრალოდ 24 საათი არ იყო საკმარისი იმისთვის, ძალიან მკაცრი სწავლა იყო. რაღაც გაცდენებზე, რაღაცა სემესტრში 6 საათი და რაღაც ესეთი ისინი მახსოვს და აი მართლა ჯარივით იყო. მაგრამ ძალიან ბევრი სარგებლის მომტანი იყო.
ამ პედაგოგებს ჰქონდათ უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ 24 საათი არ ყოფნიდა რომ ყველაფერი გესწავლა და იქაც ის სულელური საგნები, პოლიტეკონომია, რომლის გამოც შეიძლება გაერიცხეთ. და სპეციალობაში რომ 4-იანი ან 3-იანი ყოლო და ამის გამო არ გავირიცხავ. და ამიტომ რაღაცა სულ იყო იმ დროის რაღაცა ესე გადანაწილება, რომ აი ეს მართლა რაც მთელი ცხოვრება დაგჭირდება, ის გესწავლა და აგერიდებინა ის რაც იმედი, მაშინ უბრალოდ იმედი ქონდა რომ არასდროს არ დაგჭირდებოდა და 20 წლის მერე ახდა ესე. მოკლედ ასე დავამთავრე კონსერვატორია, მე დავამთავრე ასპირანტურა, იგივე პედაგოგებთან და მოკლედ 7 წელი ვიყავი ჯამში, მოსკოვში. მე დავბრუნდი თბილისში. მე დაიწყო ძალიან უცნაური პერიოდი, როდესაც არავინ არაფერს არ გთხოვს. შენ ხარ აბსოლუტურად თავისუფალი, როცა გინდა, რასაც გინდა დაწერ, არავინ არ გეუბნება ამ დროს. ეს ძალიან მაინტერესებს. ამ დროს მზად უნდა იყოს, მე მაგას უწორნობის პერიოდს ვეძახი და თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ დროს ხარ 23-24 წლის, თან ჩემ ცხოვრებაში ესე მოხდა, რომ ჩამოვედი თუ არა სამსახური, მე არ ვაპირებდი საერთოდ მუშაობას, მაგრამ ჩემი მეგობრები ამ დროს მუშაობდნენ რუსულ მოზარდ-მაყურებელთა თეატრში, ძალიან კარგი რეჟისორები, მხატვრები და დამპატიჟეს იქ მუსიკალური ნაწილის გამგეცაზე ერქვა. სხვა შორის იმ თეატრში 10 წელი ვიმუშავე. უამრავი სპექტაკლი, ჩემი სპექტაკლების ნახევარზე მეტი მუსიკა თეატრში მაგ დაწერილი. ამ დროს უკვე მქონდა რაღაც შეკვეთები, კინო შეკვეთები და ხა ზოგი კომპოზიტორი ამით ყვაყოფილდება და მიდის ამ გზით, მაგრამ ნუ რაღაცა მე მაინც მინდოდა რომ კლასიკური მუსიკა მეწერა. მაგრამ ამას არავინ არ გიკვეთავს. და ეს მაშინ დაწყებული, დღეს უკვე საერთოდ როგორ არის, რომ კლასიკურ ნაწარმოებს საქართველოში ვინ შეგიკვეთავს, თითქმის გამორიცხული. არა, აქედან გამომდინარე თავიდანვე მივეჩვიე იმას, რომ სხვადასხვა ჟანრებში მეწერა და შეკვეთების სხვადასხვა ჟანრებში იყო, ხან ჯაზის დაწერა მიწევდა, ხან რაღაცა ფოლკლორისკენ უფრო, ხან რაღაცა ტრაგიკული მუსიკის, თეატრიდან და კინოდან გამომდინარე ძალიან მომეხმარა. იმიტომ რომ თეატრმა და კინომ, განსაკუთრებით თეატრმა, აი მომცა რაღაცა დრამატურგიული ხედვის საშუალება. ხო, აი ყველაზე აი შენთვის მაინც ეს კლასიკური ნაწარმოებებისკენ სწრაფვა ყველაზე სანატრელი თუ არის აი რაღაცნაირად ისვენებ როდესაც წერ კინოს. არა, ჩემთვის აბსოლუტურად სულ ერთი არას წერ, იმიტომ რომ ერთნაირად ძნელია რომ დაწერო ბალეტი და სამწუთიანი სიმღერა. უბრალოდ სამწუთიან სიმღერაში არ შეიძლება იყოს ერთი ტაქტი წყალი. სამ წუთში ყველაფერი მარგალიტი უნდა იყოს. ბალეტში, რომელიც მე საათნახევარი, 2 საათი, იქაც არ უნდა იყოს წყალი, მაგრამ იქ თეორიულად უფრო დასაშვებია წყალს რას ვეძახი, რაღაცაზე ხარისხით ნაკლები დაუშვათ რომელიღაცა ტაქტი. მაგრამ ის უფრო აიტანს. რაღაცასთან შედარებით რაღაცა ყოველთვის. აი როგორ იყავი ამ დროს დაუშვათ როგორ აფასებდა ამას ბატონ ჯანსუღ? აი ღელავდა, გიწუნებდა. ნუ ძალიან მოწონდა რომ ამდენი შეკვეთები მქონდა, მაგრამ რასაკვირველია უნდა რომ მაშინ ყოველთვის იყო ეს იერარქია მუსიკაში, რომ კლასიკური მუსიკის წერა ის ითვლებოდა უფრო პრესტიჟულად და ნამდვილ პროფესიად ითვლებოდა ეს და ის სიმღერების წერა, რაღაცა კინო, ეს იყო რაღაცა ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანი არა, აქ ხარისხზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ნაკლებად მნიშვნელოვანი პროფესიული მუსიკაში. მაგრამ როგორ რჩება ეს სიმღერები თუ გინდა ბატონ ჯანსუღის შენი ძალიან შეიცვალა ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ ეს სიმღერები ყოველ 5-7 წელიწადში იცვლება, კარგავს პოპულარობას, მაგრამ მე ისე ბრუნდება. ნუ ან ბრუნდება, ან არა და ის კლასიკური ნაწარმოები, რომელმაც ერთხელ დაიმკვიდრა თავისი ადგილი, დამკვიდრებულია. ამიტომ ესე სხვადასხვანაირად მიდიოდა ეს ყველაფერი და მე ნუ უკვე ბალეტი როდესაც დავწერე 99 წელს, მე ესეც ეტაპად მიმაჩნია, იმიტომ რომ კომპოზიტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ კონდეს თავისი ენა მეტყველების, გამომხატველობის, თავისი მანერა. წერლისთვის, ხატრისთვის, ვინც ამას ვერ პოულობს, იმას ალბათ არ გამოუდის ის რომ თავი დაიმკვიდროს და თავის პატარა რაღაც ნიშა მონახოს ამ ხელა ოკეანეში. აი ბალეტი ჩემთვის იყო აი ეს ეტაპი, როდესაც მე რაღაცა ვთვლი რომ ვიპოვე ეს ჩემი ლექსიკა, ჩემი რაღაცა
გამომსახველობითი საშუალებები, რომელიც მას შემდეგ კიდე განვითარდა ძალიან ბევრჯერ, შეიცვალა, მაგრამ ყველაზე სრულყოფილად ამ ნაწარმოებში იყო გამოხატული. და კიდე ერთი რამით არის, გოდიშ ბარემ დავამთავრებ, ეს მნიშვნელოვანია, რომ ჩემი ბალეტით დავიწყე მე დირიჟორობა. ოპერის თეატრში 99 წელს. ამ ბალეტით დაიწყო? ამ ბალეტით დაიწყო ჩემი დირიჟორობა. იცი რა, მართლა შემოგვადგნება ეს დრო და ეს მაისი კიდე მოვა. და აი რა ხდება, რას გვიბზადებ? თან როგორც მე გავიგე და ძალიან გაოცებული დავჭერ, დიდი 12-დან, 12 მაისიდან 33 მაისის ბოლომდე სულ არის რაღაცა დიდ მუსიკალურ ტალღაში გვახვევ. ჩვენ გვაქვს რა ჩაიფიქრე? უკვე ყველაზე ესე ვთქვათ ასაკოვანი, ესე რომ ვთქვათ, დაფუძნებული კლასიკური მუსიკის ფესტივალი შემოდგომის თბილისში, რომელიც მამაჩემ დააფუძნა 93 წელს. წელს ჩატარდება 23. ნუ ამ ფესტივალმა უკვე მოიპოვა თავისი რეპუტაციაც, თავისი ადგილიც საქართველოს კულტურულ ცხოვრებაში და არ შევჩერდები ამ ფესტივალზე. მე მინდოდა სულ რამოდენიმე წელია უკვე მინდა რომ რაღაცა ახალი ფესტივალი, ახალი ტიპის ფესტივალი გამეკეთებინა მინდოდა და საბოლოო ჯამში ესე მოიყარა ყველაფერმა თავი რომ წელს მაისში არის მამაჩემის 80 წლის თავი, გახდებოდა 80 წლის. და გადავწყვიტე რომ ეს მის სახელთან ყოფილიყო დაკავშირებული. ესე რომ თქვა, ეს არის პოპულარული მუსიკის ფესტივალი. ოღონდ პოპ მუსიკის იმ თვალსაზრისით კი არა, რომ აქ დისკო, სოული და ამ სტილების. ამის ღერძი მაინც არის თბილისის სიმფონიური ორკესტრი. ორკესტრი და დიდი სახელები პოპ მუსიკიდან, ესე რომ დავთქვათ. მაგალითად, მანჰეტენ ტრანსფერი, ეს ცნობილი ჯგუფი. რომელიც გახსნის ამ ფესტივალს 12 მაისს. New York Voices, რომელიც დახურავს ამ ფესტივალს. ვინაიდან ეს ვოკალთან ესე გამოვიდა, გახსნა დახურვა ვოკალური და ვინაიდან 1 მარტიდან ჩვენთან შემოვიდა ცენტრში უკვე როგორც წევრი ნიკო სულხანიშვილის კაპელა, ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს მხარეც იყოს წარმოდგენილი და კაპელაც იყოს წარმოდგენილი და ამიტომ კაპელისთვისაც შევარჩიე კლასიკურ მუსიკაში პოპ მუსიკა, პოპულარული მუსიკა, ეს არის კარმინა ბურანა, რომელიც არ არის ხა ბრამსის რეკვიემი, მაგრამ აი რაღაცა პოპ მუსიკის რაღაც ელფერი დაკრავს და კიდე ერთი ეს დიდი ხანია მინდოდა გამეკეთებინა, მაგრამ სულ ვერ ვიცოდი, სულ სხვა რაღაცებით ვიყავი დაკავებული, უფრო დირიჟორობით. რომ გამეკეთებინა ჩემი კინოს, თეატრის, ეთნოჯაზის, სიმღერების კონცერტი, ოღონდ ესეც სიმფონიური ორკესტრით. და აი თითქმის 4 თვეა ახლა ამას ვაკეთებდი, უკვე თითქმის დამამთავრე პარტიტურებზე მუშაობა და 2 კონცერტი იქნება ერთ და იგივე პროგრამით, ესეც ამ ფესტივალის ფარგლებში. რეალურად არის 5 კონცერტი, მაგრამ იმიტომ რომ თითო კონცერტს ახლავს თავის მოსამზადებელი პერიოდი, ძალიან სერიოზული, ამიტომ რაღაც 4-5 დღიანი პაუზები არის კონცერტებში. როგორ უნდა მოხდე ამაზე? ბილეთები გაიყიდება, აბონემენტი იქნება თუ რა იქნება? 1 მაისიდან გაიყიდება ბილეთები ჩვენ სალაროში. არა ბილეთები ჯიზე, ჩვენ სალაროში გაიყიდება მთელი ფესტივალის ბილეთები. ანუ შეგეძლება რომ მთელი ფესტივალის ბილეთები ან რაღაც არჩევით აქვს. არჩევით, აბონემენტი არ იქნება. დღევანდელი ფასებიდან გამომდინარე, მე შევეცადე რომ რაღაცა საშუალო ფასები ყოფილიყო. ნუ მაგალითად თუ ღირს 100 და 120 ლარი ხოლმე ეგეთ დონის შემსრულებლებზე, ჩვენთან ფასი იქნება 20-დან 60 ლარამდე. მანჰეტენზე და ნიუ-იორკ ვოისზე. კარგი რა. კარმინა ბურანაზე ნაკლები, ჩემ კონცერტზე ნაკლები, სადღაც შუაში. ასე რომ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, მე ვლაპარაკობ იმაზე, ვისაც აქვს ამის მოთხოვნილება რომ მოვიდეს და ვინც გადამხდელუნარიანია, ეს ნუ ფაქტობრივად ნახევარი ფასია იმისი, როგორც აი მაგალითად სხვა კონცერტებზე გეცხობენ ბილეთები. ხო, ეს დიდი ის არის. კარგი მუსიკალური თავისუფლად გაიყიდება 1 მაისიდან ჩვენი ცენტრის სალაროში. ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესე დროს, როცა ჩვენ ამ ხელა ფესტივალს ამზადებ, მოიცალე ჩვენთვის. ნუ რასაკვირველია, გასაგებია ყველასთვის, რომ ეს ვერ განხორციელდება, თუ მხარში არ გიდგას პარტნიორი,
მხარდამჭერი. პირველ რიგში ეს არის საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო, ვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამისთვის და ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მხარდამჭერები, ვინც აიტაცეს ეს იდეა და ფაქტიურად შესაძლებელი გახდა ამის ყველაფრის განხორციელება. დიდი მადლობა მათ. ეს ჩვენგან აი ამისთვის რომ დაგვითმეთ დრო და შენ გზაზე მოგვეყევი, ესე ლამაზად დაწერილი შენი სახელი და გვარი, ეს კალიგრაფები მუშაობენ ქალბატონი. გასაბადოთ. და ჩვენი ეს სამახსოვრო საჩუქარი ეს კვირის პალიტრის ფურცლებით დაწერილი საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი პერიოდია. მე რო უსაჩუქროთ ვარმოს. შენ გჩუქნი მაისს როგორც მე მივხვდი და იმ მუსიკალურ საღამოს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. აი ესეთი სტუმარი ყავდა დღეს ვახტანგ კახიძე იყო ჩვენი სტუმარი. ის ძალიან ლამაზ მაისს გვიმზადებს თურმე. სერიოზული მუსიკოსებით და ну ძალიან საინტერესო კონცერტებით. დიდი მადლობა ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ყველა იმ მუსიკალური ტალღისთვის, რომელსაც გჩუქნი შენ, გჩუქნი და მამა და ალბათ კიდევ ბევრი რამეს უნდა ველოდოთ მომავალში. კარგად წამოდებოდეთ მომავალში ახვედრამდე. ნახვამდის. ლაჟვარდები ჩვენი ლურჯის ამოსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია სიხარული წრემლი დაგთვის უტავების წყაროსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია ლამაზ გორებს ჩანჩქერების ნაცნავები ჩამოშლია ჩვენ სამშობლოს სილამაზე არასოდეს არ მოშლია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია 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 კახიძე ტიკრიფო ჩეცეს თვალო გამარჯობას გითვლი განოდავანო კახიძე ტიკრიფო ჩეცეს თვალო გამარჯობას გითვლი განოდავანო Сокростები ამოსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია შენოსტირი საქართველო არაფერი არ მოგვია საქართველო ანოსია საქართველო